რუსეთში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა იზრდება, ბოლო მონაცემებით სტიქიას 150-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. ათობით დაშავებული კი საავადმყოფოში რჩება. პრეზიდენტის ბრძანებით 9 ივლისი გლოვის დღედ გამოცხადდა. კრასნოდარის მხარეში წყალდიდობასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა, არსებობს ეჭვი, რომ სტიქიური უბედურების თავიდან ნაცილება შესაძლებელი იყო. ასე გამოიყურება კრასნოდარის მხარე წყალდიდობის შემდეგ. კრიმსკის რაიონში განადგურებულია 13000-მდე საცხოვრებელი სახლი. შეწყვეტილია სატელეფონო კავშირი. გათიშულია შუქი და გაზი. მოსახლეობას არ მიეწოდება სასმელი წყალი. 3000-მდე ადამიანი დროებით თავშესაფარშია გადაყვანილი. დაზარალებულთა დასახმარებლად მოსკოვში სპეციალური ცენტრები შეიქმნა, სადაც მოსკოველებს პირველადი დახმარების საგნები მიაქვთ. ბოლო მონაცემებით სტიქიას 155 ადამიანი შეეწირა, არიან დაშავებულებიც. უკვე მუშაობს სპეციალური სოციალური შტაბი, რომელიც ადგილობრივი ხელისუფლებისთვის საჭიროებების სიას ადგენს. ქალაქის ამ საავადმყოფოში ჰოსპიტალიზირებულია 118 ადამიანი, მათ შორის 14 ბავშვია. სერიოზული ტრავმები არ აღენიშნებათ. წყალდიდობასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. გამოძიების ვერსიით მოზღვავებული ნალექის გამო ნოვოსიბირსკის გადასარჩენად წყალსაცავზე კაშხალი გახსნეს, რაც შესაძლოა წყალდიდობის მიზეზი გახდა. საქმე სპეციალური საგამოძიებო კომიტეტი იძიებს. ეს კეთდება იმისთვის, რომ კრიმინალური საქმის ფარგლებში ჩატარდეს ექსპერტიზა და გამოძიება იმ ადამიანების ვინაობის დასადგენად, ვინც შესაძლოა პასუხისმგებელი იყო იმაზე, რომ ბუნებრივ სტიქიას ასეთი კატასტროფული შედეგი მოჰყვა. რუსეთის პრეზიდენტმა სტიქიით დაზარალებული რაიონები ვერტფრენიდან დაათვალიერა. ვლადიმერ პუტინმა ადგილობრივ ხელისუფლებას გამოძიებასთან თანამშრომლობა სთხოვა. რუსეთის საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარეს სთხოვა, რომ ჩამოვიდეს და პირადად შეისწავლოს ადგილობრივი ოფიციალური პირების ქმედებები. თხოვთ მასთან ითანამშრომლოს იმის დასადგენად, თუ როდის გააფრთხილეს მოსახლეობა მოსალოდნელი სტიქიის შესახებ, როდის უნდა გააფრთხილებინათ და ვინ რა გააკეთა. ხელისუფლების გადაწყვეტილებით დაღუპულთა ოჯახები კომპენსაციის სახით 2 მილიონ რუბლს მიიღებენ, დაზარალებულები კი 50-დან 100 000-მდე.